გიტარა, საქსოფონი და დრამი, სამი ინსტრუმენტით აჟღერებული მუსიკა, რომელმაც კრიტიკულად განწყობილი მელომანების მოწონებაც კი დაიმსახურა. თბილისმა მოისმინა სრულიად განსხვავებული და დახვეწილი მუსიკა, ასეთია ჯაზ ფესტივალის მაყურებლის შეფასება. ჯეფ ბალარდის ტრიოს იმპროვიზირებული შემოქმედებით გუშინ ჩვენმა კორესპონდენტმა მაია ჭაფოძემაც ისიაონა, მისი შთაბეჭდილებების და ტრიოს ისტორიის შესახებ უკვე სიუჟეტიდან შევიტყობთ. სამი ინსტრუმენტით აჟღერებული ჯაზით დარბაზის მონოსხვა დიდო სტატებს შეუძლიათ მხოლოდ. მით უმეტეს, რომ ჩამონათვალში არ დომინირებს ბასი. დაუვიწყარ ჟღერადობას ჯეფ ბალარდის ტრიო მხოლოდ გიტარის, საქსოფონისა და დრამის წყალობით აღწევს. ყველა მელომანი ერთხმად თანხმდება, რომ ჯეფ ბალარდი მუსიკაში საოცრებებს ახდენს. გიტარა, საქსოფონი და დრამი უცნაური ფორმატი არის. და ესენი ეხლა არიან ტურნეში წასული, ამით ჩათვალეთ, რომ თბილისმა დღეს მოისმინა სრულიად განსხვავებული, ძალიან დახვეწილი მუსიკა, რომელიც ამ ინსტრუმენტების მეშვეობით შეიძლება შესრულდეს. მუსიკალური სამყაროს ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული კარიერის ინსტრუმენტალისტი ჯეფ ბალარდი ქართველმა მსმენელმა რიგით მე-18 ჯაზ ფესტივალის ფარგლებში მოისმინა. გუშინ ივენთოლში შეკრებილ აუდიტორიას კონცერტის ერთ საათიანი დაგვიანება მაშინ დაავიწყდა, როდესაც დარბაზი მოიცვა არასტანდარტულმა, არამძიმე, არამედ იმპროვიზირებულმა და თავისუფალმა მუსიკამ. ჯაზი არ ზღუდავს შემსრულებელს. სხვადასხვა მიმდინარეობის სინთეზით მსმენელს რითმული მუსიკა შევთავაზეთ. ჩვენი თემები მოიცავდა როგორც ჯაზური სტანდარტების სახლებულ ვარიაციებს, ასევე ბლუზისა და როკ-ენ-როლის ელემენტებს. მადლობა ქართულ მსმენელს ასეთი თბილი მიღებისთვის. მართალი გითხრათ, მეორე განყოფილებასაც ვიშურვებ. მიუხედავად იმისა, რომ 2 საათი დაუგრეს განაცხადი. არ შეიძლება ვთქვა, ყველა მუსიკოსი არის ვირტუოზი თავისთავად და გამოხატავენ იმ თანამედროვე აზროვნების გარკვეულ პიკებს, რომელსაც ეტყობა ჯაზის განვითარება. ძალიან რთული არო ესეთ შემადგენლობაში გამოხატო მაქსიმალურად ყველაფერი, რაც მათ შეძლეს. ფესტივალის დანიშნულება სწორედ ეს არის. თანამედროვე მუსიკალური ინდუსტრიის მრავალფეროვნება ვაჩვენო ჩვენს მაყურებელს. ჯეფ ბალარდმა მუსიკალურ სამყაროში ელა ფიჯერალდისა და ლუი ამსტრონგის მუსიკით შთაგონებულმა შეაბიჯა. ჯაზის უფრო თანამედროვე ფორმებს ის ტონი ვილიამსის მეშვეობით მიუახლოვდა. მაშინ გააცნობია რა რამდენად რთული ინსტრუმენტია დრამი, რომელიც ნებისმიერ მუსიკალურ კონტექსტში განსაკუთრებულ მიდგომას ითხოვს. სწორედ აქედან იწყება მისი კარიერაც. 25 წლის ასაკში ის რეი ჩარლზის მოქმედი ბენდის დრამერი გახდა. ბატონ ჩარლზთან თანამშრომლობით მიღებული გამოცდილებით ჯეფ ბალარდი ჯაზის რუკაზე დატანილი ტერიტორიების განუყოფელი ნაწილი გახდა. სია იმ ლეგენდარული მუსიკოსებისა, ვისთანაც ჯეფ ბალარდს დაუკრავს საკმაოდ ვრცელია. თუმცა მისი ტრიო არ იქნებოდა ისეთი წარმატებული, რომ არა საქსაფონისტი კრის ჩიკი და გიტარისტი ლაიონელ ლიუკი. ლაიონ ლოუკე, ვინც არის აფრიკელი გიტარისტის, უკვე მესამე ჯერ არის, როგორც სხვადასხვა შემადგენლობაში. 2006 წელს სერბი ჰენკოკს ჰყავდა პირდაპირ და მაშინ გამოუცა, იმიტომ ვოკალით ძალიან საინტერესო და განსხვავებული ტექნიკით უკრავს გიტარაზე, სხვა ესეთი არავინ არ არის სოფლიოში. ახტოვარებას ვერ მალავდნენ ახლა გასული მაყურებლები, მათაც საოცარი წესხლი გაანთო სამმა კაცმა. აი ესეთი როცა დიდი მუსიკოსი ხარ, იქ უკვე რაოდენობას მნიშვნელობა აღარ აქვს. სრული შავეშლება ექნებოდა, რომ დიდი ორკესტრი უკრავდა. ტრიოს ლიდერი ჯეფ ბალარდი დღესაც ივენთოლის სცენაზე იდგება, თუმცა ამჯერად აბიშაი კოენის ბენდის დრამერის ამპლუაში. დღეს საღამოს 8-ზე თბილისის რიგით მე-18 ჯაზ ფესტივალის მეოთხე დღეს ებრაელი მესაყვირის აბიშაი კოენისა და მისი ბენდის კონცერტია ჩანიშნული.